Azartuli tamashebi sakmianobit dakavebuli satsarmota brunva recordula izrdeba. 2021 წელს სათამაშო ბიზნესის ბრუნვამ 47 მილიარდზე მეტი შეადგინა. ეს კი 2020 წლის მონაცემებთან შედარებით 15 მილიარდი ლარით, 2019 წელთან შედარებით კი 22 მილიარდი ლარით მეტია. მთლიანად კი გასულ წელს სათამაშო ბიზნესის წილი ბიზნეს სექტორის მთლიან ბრუნვაში 32%-ით გაიზარდა. Მონაცემებს გორში პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები გამოეხმაურნენ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ აზარტული თამაშები პოპულარული ისეთ ქვეყნებშია, სადაც სიღარიბის დონე მაღალია, ასეთი კი ჩვენი ქვეყანა. მართველ გუნჩი კი მიაჩნიათ, რომ ხელისუფლებამ ამ მიმართულებით გარკვეული რეგულაციები დააწესა, რამაც ეფექტი გამოიღო. აზარტული თამაშები ისფერია, რომელსაც ასე ვთქვათ, პოპულარიზება აქვს ხოლმე ისეთ ქვეყნებში, სადაც სიღარიბის დონეა მაღალი, სადაც უმუშევრობაა მაღალი და შესაბამისად საქართველოშიც ამდენი დაუსაქმებელი ადამიანია და სიღარიბის დონე ყოველდღიურად იზრდება და შესაბამისად აი ამის გამო არის რომ აზარტულ თამაშებში ერთვებიან ახალგაზრდები და არა მარტო ახალგაზრდები. როდესაც თავრობამ დაიწყო ამ საკითხის მუშაობა და რეგულაციები შემოიტანეს და დაანონსა პრემიერ-მინისტრმა, ჩვენ მაშინ ვფიქრობთ, ეს იყო მორიგი საქმისერო. Ну, რა თქმა უნდა, გავიდა ერთი წელი და უკვე შედეგი ფაქტურად დადგა და შესაბამისად გამოდგა ის, რასაც ჩვენ ვიძახით. Არა თუ წილება სათამაშო ბიზნესში ადამიანების ჩართულობა და სათამაშო ბიზნესში თანხების ბომა პირიქით იზრდება, ხო? 19 და 20 წლებთან შედარებით 2021 წლის ბრუნვა უფრო გაზრდილია, ანუ რეალურად ის, როდესაც შემოიღეს რეგულაციები, პირიქით უფლებაში უნდა წასულიყო და დარეგულირებული იყოს, თორემ რეალურად უფრო გაიზარდა. Შესაბამისად, ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ მთავრობის მხრიდან ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები იყო პოპულისტური, იყო საზოგადოების ფართო წრეებზე გათვლილობა. Ხელისუფლება და ქართული ოცნება მუშაობს აი ამ პრობლემის მოსაგვარებლად, მაგრამ როგორც უმალვე შემთხვევაში ხდება ხოლმე, პრობლემა ისევ პრობლემა დარჩა. Მე მოუწოდებდი ხელისუფლებას, რომ უფრო ღრმა ჩაიხედო აი ამ პრობლემაში. ძნელი ამის შეფასება, მით უმეტეს, რომ აქ არის შეზღუდვები არიქ წლოვანების მიხედვით და საერთოდ ეს ონლაინ თამაშები შემცირდა და ნუ ხლა აქ ხლა გაიზარდა, ნუ სტატისტიკა მესე გვიჩვენა და ამაზე ჩვენ აჟიოტაჟი ავტეხოთ, ნუ არ მიმაჩნია სწორად. იმიტომ რომ ხლა ჩვეულებრივი მომენტია, მე მაგალითად არ მიმაჩნია სწორად აზარტული მოთამაშე, მგონია რომ ის თავს იღუპავს, მაგრამ ამას ჩვენ ვერ შევცვლით, ეს მოდის წლების განმავლობაში და სასურველია რომ არავინ ითამაშოს, რა თქმა უნდა. Მაგრამ არის კატეგორია ადამიანებისა, რომელიც ვერ ერევიან ამ ნებას, ნებამ, სხვა არაფერი ეს. Და რთული ეხლა ამის შეფასება, რატომ გაიზარდა? Ну გაიზარდა. ფაქტია, მაგრამ ის შეზღუდვები არსებობს. Მოქალაქეთა დიდი ნაწილი აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულებას ქვეყანაში შექმნილ სოციალურ ფონს უკავშირებს. მე მაგალითად არ ვთამაშობ, მაგრამ არც მიყვარს, არც მაინტერესებს, მაგრამ რატომ გახდა ბევრი დამოკიდებული ამ თამაშებზე? ტობა რა ვიცი, გაჭირდა ცხოვრება და რავი, ყველა რაღაცას ცდილობს, რომ ორი კაპიკი ეშოვოს. Azartul tamashebs amiton tamo. No, etkoba igre ikhnida, arvec. Sashineleba, ets ari seniens, erisa da chenai mtsire eritsis, ets ari damupel chemogar. Zalen sashineleba, tu ai gzaleba zalen dimokharuli ikhnet. Albat unda shetqvas chemis sazdet. Imito ro latsa da zaraldeba kveqana satsuda khals apet da ikhmarebian da met. Es tavroba una gadadges da qolaperi eshveleba mere. Anu una igzalus, bevma tavi moiklamis gulistvis. დიდვალებში არიან, ჯობია რომ დაიხოროს. სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებულ სტატისტიკასა და ამ მიმართულებით დაწესებულ რეგულაციებს ეკონომისტებიც გამოეხმაურნენ. მოკლედ მე პირდაპირ აზარტული თამაშები ძალიან ბევრი მედია საშუალებისთვის იყო რაღაცა კი მთავარი შემოსავალი, რომლის გარეშეც დარჩენდა ძალიან ბევრი მედია საშუალება. მხოლოდ იმიტომ რომ რეკლამის განთავსების საშუალება არ აქვს. Გაკოტრების პირას არის. მეორე, თუ ადამიანს თამაში უნდა ჩემი აზრით ითამაშებს და ეხლა სატელევიზიო რეკლამამ გადაწყვიტოს მისი ცხოვრება, ეხლა ძალიან სკეპტიკურად უყურებ მე მაგ აბსოლუტურად მაგ ყველაფერს. მე მაგალითად პირადად ჩემზე გეტყვით, მე არ ვარ მაინდამაინც დიდი მოყვარული აზარტული თამაშების, მაგრამ ამას წინ ვცადეთ, მე აკრძალული მაქვს აზარტული თამაშებით
sargebloba ძალიან სასაცილო მიზეზის გამო, იმიტომ ვარ რომ ვარ დოქტორანტი. Ანუ სტუდენტთა ფასლები სადოქტორო ხარისხის ვერეფჭარ მომავალში მიიღები. აი თქვენ რამდენად სწორად მიკოთ შეკითხვით შეკითხვდა ზოგ თქვენ რამდენად სწორად მიგაჩნიათ რომ 32 წლის დოქტორანტს აუკრძალოთ თამაში, იმიტომ რომ სტუდენტი მე თუ მომინდება თამაში, აი 9 ნაირ აკაუნტს გავაკეთებ. ბოლოს და ბოლოს ცოტა ისე ხო როგ გადავიდეთ ბებიაჩემის პირადობით გავაკეთებ აკაუნტს. ეხლა ეგ არ არის არანაირი ფილტრი, ნებისმიერი მსგავსი სახის რეგულაცია უკანხევს ეკონომიკას და აი უაზრო არის იატაკქვეშ ინაცვლებს ეს ყველაფერი და როგორც მონაცემებიდან ირკვევა, საქართველოში აზარტული თამაშები კვლავ ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი ბიზნესია და მისი ბრუნვა ყოველწლიურად რეკორდულად მატულობს, რაც შეეხება სხვა მონაცემებს. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით 2021 წელს აზარტულ ბიზნესში სულ 9868 ადამიანი მუშაობდა, მათი საშუალო ხელფასი კი 1800 ლარი იყო.